ჯანდაცვის მინისტრი თერჯოლაში და სადაზღვევო პაკეტები ტყავაძეების ოჯახს ზურაბ ჭიებერაშვილმა ადგილობრივებს ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პოლისები პირადად მიუტანა. მათი პაკეტები ძალაში 2012 სექტემბერში შევა. ზურაბ ჭიებერაშვილმა ტყავაძეებს ისიც განუმარტა, თუ რა მომსახურების მიღებას მოახერხებენ ისინი საჭიროების შემთხვევაში. ამჟამად სახელმწიფო დაზღვევით 900,000 მოქალაქეს სარგებლობს, სექტემბერში დაზღვევის 2,400,000 ადამიანით განისაზღვრება. მოგვიანებით ჯანდაცვის მინისტრი თერჯოლაში მდებარე სამედიცინო ცენტრსაც ესტუმრა და მედპერსონალს შეხვდა. საუბარი შეეხო ჯანდაცვის სფეროს გამოწვევებს და ექთნებისათვის ანაზღაურების მომატების საკითხს. სამედიცინო ცენტრში ამჟამად 121 ადამიანი მუშაობს. ეს დაზღვევის პოლისი თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ ნებისმიერ დროს მიხვიდეთ და გამოკვლევა ჩაიტაროთ. საერთოდ ჩვენ თავარს ასაც ახლა ყველას ვეუბნებით, რომ გამოვიყენოთ პოლისი და წელიწადში ერთხელ გამოკვლევა ჩავიტაროთ, რომ არაფერი გამოგვიპაროს და ვიცოდეთ, რომ ესე იგი ჯანმრთელად და კარგად თავართ და ღმერთმა დაიფაროს, თუ რომელიმე ოჯახში არის რაღაცა ისეთი სერიოზული ოპერაცია, აგერ უკან წერია და წაიკითხავთ, რომ 15,000 ლარამდე არის ლიმიტი ოპერაციის და ახლა საქართველოში პრინციპში არც ერთი ოპერაცია 15,000 ლარზე მეტი არ ღირს. ამდენჯერ დამჭირდა ჩემი შვილისთვის, რომ ესე ოპერაციები გამიკეთებინა და ბანკით ვისარგებლე ყოველთვის და ეხლა იმხელა იმედი და რა ვიცი ისა მაქვს, რომ ეს პოლისები გადმოგცა ჩვენმა მინისტრმა, რომ რა ვიცი შვიდად დავიძინებ მართლა, რომ არ მექნება ჯავრი, რომ თანხა სად მოვაგროვო. ძალიან კმაყოფილი ვარ ამჟამადელი ჩემი პირობები, სამსახურებრივი პირობები. რაც შეეხება ახალწელიკასთან დაკავშირებით, შემიძლია ვთქვა, რომ გავიარეთ ტრენინგები, უმაღლესი დონის ტრენინგები ყირგულში, გავიარეთ ქუთაისში უმაღლესი დონის ტრენინგები, საბერძნიანი გინეკოლოგიური განხილვა. ძალიან კმაყოფილი ვარ. დავეუფლეთ ახალ მეთოდებს, ახალ პრინციპებს, შევისწავლეთ ძალიან ბევრი ახალი.